ამ ეთანხმება უმაღლესი განათლების მინისტრიის უფლება, ამიტომაც სასჯელ აღსრულებისა და პრობაციის მინისტრმა კახა კახიშვილმა პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტის ხდომაზე სამინისტროს მიერ მომზადებული საკანონმდებლო ცვლილებათა პაკეტი წარადგინა. საკანონმდებლო ცვლილებების მიზანია პენიტენციურ სისტემაში ადამიანის უფლებების და სარეჟიმო პირობების დაცვის მაღალი ხარისხის უზრუნველყოფა. მინისტრმა დეპუტატებს დეტალურად გააცნო ყველა ის სიახლე, რასაც პატიმრობის კოდექსში ცვლილებების შესახებ და მისგან გამომდინარე 19 კანონპროექტი ითვალისწინებს. სისტემის მდგრადობის მნიშვნელობას გაუსვა ხაზი და აღნიშნა, რომ ახალი გაწერილი რეგულაციების სწორედ ამას უზრუნველყოფს. Ჩვენ მოგეხსენებათ, რომ ჩვენ მუდმივად მუშაობთ იმ საკითხებზე, რომელიც უფრო მეტად განამტკიცებს ადამიანის უფლებებს პენიტენციურ დაწესებულებაში, მაგრამ მეორესწორ, რა თქმა უნდა, ზრუნავთ სარეჟიმო პირობების გაწერაზეც და შემდგომში მაგის შესრულებაზე. აქედან გამომდინარე, მოცულობითი პაკეტი იყო წარმოდგენილი საქართველოს პარლამენტში, რომელიც რა თქმა უნდა არის წინ გადადგმული ნაბიჯი. თქვენ ნახეთ, რომ დეპუტატების შეფასებებიც ეგეთი იყო, ესეთი იყო სახალხო დამცველის წარმომადგენლის შეფასებები. ჩვენ ვფიქრობთ, რომ უფრო მეტად უნდა მოვახდინოთ ისეთი ტიპის რეგულაციების ერთის მხრივ მიღება და შემდგომში ცხოვრებაში მოყვანა, რომელიც საშუალებას მოგცემს გავაკონტროლოთ კრიმინოგენური ვითარება, მაგრამ ამავდროულად მივცეთ საშუალება ადამიანს, რომელმაც ჩაიდინა დანაშაული და იხდის სასჯელს, ერთი ღირსეულად მოიხადოს სასჯელი ღირსეულ პირობებში, მაგრამ მეორე მივცეთ საშუალება, რომ რესოციალიზაციის პროგრამებში ჩაერთოს აქტიურად, რომ გათავისუფლების შემთხვევაში უფრო მეტად და უფრო ადვილად მოხდეს მისი ინტეგრაცია საზოგადოებაში. ბუნებრივია სისტემა მუდმივად საჭიროებს გარდაქმნებს, ეს არ არის პირველად შემოტანილი ინიციატივა საქართველოს მთავრობიდან პენიტენციურ სისტემის კუთხით.